ერდეჩი ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის შეხვედრა იმართება შეხვედრაზე. მთავარი საკითხი უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლება და ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის ფაქტები იქნება. წინა შეხვედრიდან დღემდე რუსმა სამხედროებმა უკანონო სამუშაოები საოკუპაციო ხასთან ქარელისა და გორის მუნიციპალიტეტების სოფლების და გრემის ხევთან განახორციელეს. ამ დრომდე დე-ფაქტო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში საქართველოს 8 მოქალაქე რჩება. ნინო სპისაძე გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. დიახ, ვასილ, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ერგნევჩი შეხვედრა და მთავარი საკითხი, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება დააყენებს, არის უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლება. დე-ფაქტო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში საქართველოს 8 მოქალაქე რჩება, აქედან თამაზ ბეღელურს გასულკვირას ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ უკანონოდ 8 თვიანი პატიმრობა შეუფარდა. ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს შეეცდებიან განმარტებები მიიღონ აი ამ ყველაფერზე დღევანდელ შეხვედრაზე. რაც შეეხება წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირებულ ინციდენტებს, აი ამაზეც იქნება საუბარი და განხილვა მოხდება ამ ინციდენტების. უკანონო ბორდერიზაციის 8 ფაქტი დაფიქსირდა ქარელისა და გორის მუნიციპალიტეტების მიმდებარედ, ასევე დუშეთის მუნიციპალიტეტში გრემის ხეობის მიმდებარედ. რუსმა სამხედროებმა აღმართეს უკანონო ინსტალაციები და ასევე მოხდა ძველი ინსტალაციების განახლება. ახალი ინსტალაციები დამონტაჟდა გორისა და ქარელის მუნიციპალიტეტების სოფლებში, ყოდასა და ოკუპირებულ სოფელ წნერისთან. ეს წესრიგის მთავარი საკითხი გახლავთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეების გათავისუფლების საკითხი. როგორც მოგეხსენებათ, დღეის დგომარეობით ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონო პატიმრობაში იმყოფება 8 ჩვენი თანამოქალაქე და მთავარი აქცენტი გაკეთდება, რათა მათ მიმართ იქნას გამოყენებული ჰუმანიტარული მიდგომა. ახალი ინსტალაციები დამონტაჟებული იქნა გორისა და ქარელის მუნიციპალიტეტებში. რამაზ ბეღელურთან დაკავშირებით, ისევე როგორც ყველა დანარჩენ უკანონო პატიმართან, უკანონო პატიმრობაში იმყოფ ჩვენ თანამოქალაქესთან დაკავშირებით, კომუნიკაცია ცხელი ხაზის მეშვეობით არის პერმანენტული, ანუ ყოველდღიური და რიგ შემთხვევებში დღეში რამდენჯერმე. უსაფრთხოების საკითხებთან ერთად დღევანდელ შეხვედრაზე ბუნებრივია განიხილება ჰუმანიტარული საკითხები. ჩვენ ველოდებით შეხვედრის დასრულებას და დანარჩენზე უკვე მოგვიანებით შემდეგ გამოშვებებში მოგიყვებით. მადლობა ეგვეთიდან ნინო ფისაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.